რა გვარია? ზაკორ ივანიძეა თუ რა? ივანიძე. ხო, ივანიძე. სასწრაფომაც გადაიყვანა უკაცრავად საავადმყოფოში. არა, მეუღლეს ყავს და არა, ესე არა ვიცი, ერთი გამოიყვანე ძალიან რა. არავინ არ შეშინდა. ხა. მიდი აი გოგოებს ვინ იცი სახელი აი ორი შორს დაიგო. დაიგო. ვერ როგორც შემთხვევით გავიგე, სამზარეულოში მოხდა აფეთქებაო. რა აფეთქდა? აფეთქება იყო რა იყო? რამე აფეთქდა, გაზი იყო თუ? ჩემი ის არის ერთი არის რა. ოსმალეთში სადაა? არ ვიცი რა. არა, არა. ხო. ზემოთ მარტო მე ვიყავი. ნო და აგერ მოლამე იყო და დიასახლისი. გადარჩნენ ხო ოჯახ და რა ვიცი. რომელ სართულზე მოხდა აფეთქება? პირველზე თუ მეორეზე? მეორეზე. მე საწყობი არის, რა ადგილია იქ სადაც მოხდა? მეორედან იყო ხმა ჩემო კარგო და იცი მე ვმუშაობ უბრალოდ ხო. რო გავიგე ახლობელმა დამირეკა და მეთქი ვინ მოყვა შემეშინა ჩამოვედი არაფერი არ და რას ამბობენ თქვენი თანამშრომლები? სად არის ჩამონგრეული, რა აფეთქდა? სავარაუდოდ იქ გენერატორები სადაც არის ის ადგილი და აზრზე არა ვარ არ მინახავს არა ვერ გეტყვი ზუსტად. მთავარია გადარჩნენ კარგად არიან. კი ბატონო.